ძალიან ისმის კი, ისმის ცოტა ხანდახან წყდება კი. ჭრილად. ისმის ცოტა კი. აი, ეხლა ისმის მგონი ჩემი ხმა უკვე უკეთ და კი, ისმის კი. ბოდიში ვიხდი ამ კონკრეტულად ამ ტექნიკური ხარვეზისთვის. მოგესალმები ძვირფასო კოლეგებო, მივესალმები სტუმრებს, მივესალმები ენაგრამის გუნდს. უხმესი მადლობა მონაწილეობისთვის და ინტერესებისთვის ამ თემის ირგვლივ. დღეს ერთად ვიწყებთ ძალიან საინტერესო და ინოვაციურ ტექნოლოგიაზე საუბარს. ენაგრამის გუნდს ალბათ იცნობთ, ასევე ვიცი მონაწილეთა შორის არიან ადამიანები, რომლებიც გამოიყენებენ მათ შორის საგაკვეთილო პროცესში ენაგრამის პლატფორმას აქტიურად მოსწავლეებთან ერთად. ეს შეხვედრა მართლაც არის განსაკუთრებული, რადგან არა მხოლოდ ახალ ტექნოლოგიას გავეცნობით, არამედ უშუალოდ შემქმნელებისგან მივიღებთ პასუხებს და შეგვეძლება, რომ ასევე მივიღოთ მათგან ცოდნა და ინსპირაცია. მოკლედ ვიტყვი ძალიან ჩვენი მასპინძელი გუნდის შესახებ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ ჩამოყალიბდა, სულ მხოლოდ 2 თვის წინ ჩვენი გუნდი, რომელიც შედგება მართლაც პროფესიონალებისგან, დღეს მხოლოდ მე წარმოვადგენ ამ გუნდს, ეს არის საგანმანათლებლო ტექნოლოგიების გუნდი. რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ, რომ პოზიციონირება მოხდეს და გაგაცნოთ ჩვენი გუნდით სამომავლოდ, რომელიც აქტიურად მუშაობს განათლების თანამედროვე გამოწვევებზე. ჩვენ ვცდილობთ, რომ ტექნოლოგიური პროგრესი ხელმისაწვდომი და სასარგებლო გავხადოთ როგორც მასწავლებლებისთვის, ასევე მოსწავლეებისათვის. ჩვენს გეგმებში შედის არაერთი ვებინარი და ტრენინგი, რომელიც დაეხმარება ქართველ პედაგოგებს და არა მხოლოდ პედაგოგებს, ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას, ადამიანს უკეთ გამოიყენონ ტექნოლოგიები თავიანთ ყოველდღიურობაში და ასევე პედაგოგების შემთხვევაში შექმნან ციფრული რესურსები, შექმნან ინტერაქტიული სასწავლო მასალა და ჩაერთონ ინკლუზიური განათლების განვითარებაში. დღეს ჩვენი ტრენინგის მთავარი ფოკუსი არის ენაგრამის ტექნოლოგია, უნიკალური პლატფორმა და ამეთანხმებით ალბათ, რომელიც ტექსტისა და აუდიოს გარდაქმნის, ინკლუზიური სწავლების მხარდაჭერისა და მხარდაჭერისა და სწავლების ახალ ფორმების შექმნის შესაძლებლობას გვაძლევს. განსაკუთრებული მადლობა ენაგრამის გუნდს და მის დამფუძნებელს ბატონ რატის ხირტლაძეს, რომლებიც მზად არიან, რომ გაგვიზიარონ თავიანთი ცოდნა და გამოცდილება. დღეს პირველ სესიაზე ვისაუბრებთ უფრო სწორედ ენაგრამის გუნდი ისაუბრებს და წარადგენს ენაგრამის პლატფორმის შესაძლებლობებს, როგორ მუშაობს ენაგრამის ტექნოლოგია და როგორ შეგვიძლია მისი ეფექტური გამოყენება განათლებაში, ინკლუზიური სწავლების ინსტრუმენტების შესახებ იქნება საუბარი, რეალურ მაგალითებს განვიხილავთ და ასევე პრაქტიკულ მიდგომებს და რაც მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანია, თითოეულ მონაწილეს თქვენ გექნებათ შესაძლებლობა დასვათ შეკითხვები და მიიღოთ პასუხები უშუალოდ პლატფორმის შემქმნელებისაგან. ასევე როგორც ბატონ რატისგან წამოვიდა ინიციატივა და იმედია, რომ თქვენი დაინტერესებაც იქნება, შესაძლებელია თუ თქვენი ინტერესი გაჩნდა, რომ გაიმართოს მეორე სესიაც, სადაც უკვე პრაქტიკული ხასიათის შეხვედრა იქნება, ჩვენ გავაზიარეთ ბმული კითხვარი, გექნებათ თუ არა სურვილი, რომ მიიღოთ ამ სესიაში მონაწილეობა. და ალბათ ბევრ დროს არ წაგართმევთ, სულ რამდენიმე წუთი დაგჭირდებათ იმისთვის, რომ ეს კითხვარი შეგვივსოთ, თუ ინტერესი გექნებათ. და რა თქმა უნდა, ტექნიკური ხარვეზის შესახებ მე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ მაინც პატარა მითითებებს მე თვითონ დავიწყე ხარვეზით, ასე ვთქვათ. გთხოვთ, რომ დარწმუნდეთ, რომ თქვენი მიკროფონები გამართულია და როგორც ხედავ, გამართულია პრეზენტაციის დროს, რათა შეხვედრა შეუფერხებლად წარიმართოს. კითხვების დასასმელად შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩატი ან ხელის აწევის ფუნქცია და თუ ტექნიკური პრობლემა შეგექმნებათ, ნამდვილად ჩვენ ვერ დაგეხმარებით, იმიტომ რომ საკუთარ თავს ვერ დავეხმარე, მაგრამ მაინც ვეცდებით. განსაკუთრებული თანაგრძნობა და მადლიერება ბატონ რატის. გვინდა კიდევ ერთხელ გამოვთქვათ ჩვენი გულწრფელი მწუხარება ბატონ რატის მამის, ბატონ ნუგზარ ხირტლაძის გარდაცვალების გამო. ბატონ რატი, ამ მძიმე პერიოდში თქვენი აქ ყოფნა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ვაფასებთ, რომ მიუხედავად ამ დიდი ტკივილისა, დღეს შემოგვიერთდით და გვიზიარებთ თქვენ ცოდნას და გამოცდილებას. უღმესი მადლობა და გისმენთ ყურადღებით. უღმესი მადლობა.
ბატონი რატისხმაც არ ისმის? ისმის ახლა ჩვენ ხო? ეხლა ისმის. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა ყველაფრისთვის და შესწავლისთვის. ყოველთვის მიხარია ამ სეგმენტთან შეხება მასწავლებლებთან და ვინც ამ სასწავლო პროცესში არის ჩართული და ყოველთვის ვცდილობთ ჩვენი პროდუქტების შექმნისას, რომ ეს მიმართულება იყოს ჩვენთვის პრიორიტეტული და მაქსიმალურად იყოს ჩვენი პროდუქტები სწორედ ამ სეგმენტისთვის სეგმენტზე მორგებული. ბევრი მიზეზია ახლა ამის ასე პირველია არ არის რთული გამოსაცნობი პირველ რიგში ის რომ გვინდა რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა მეტნაკლებად სრულყოფილად შესაძლებლობის დაგვარად სრულყოფილად აითვისონ ეს თანამედროვე ტექნოლოგიები და ამასთანავე ეს თანამედროვე ტექნოლოგიები გამოიყენოთ ქართული ენისთვის, ქართულ ენას ხელოვნური ინტელექტის რევოლუციურ პერიოდში განსაკუთრებულ მხარდაჭერა და ზრუნვა ჭირდება. ეს ამას ვერ გააკეთებს მარტო ერთი ჯგუფი, ეს ყველა ჩვენთაგანიც ეს არის ვარდო ამ თემის შენარჩუნებას ხელი შეუწყობს. თუ გვიქნათ რომ რატო არის საფრთხეები და საფრთხეებს ხედავთ და რა გამოსავალს, შემდეგ ამასაც შეგვიძლია ვისაუბროთ. ახლა მინდა რომ პირდაპირ პრეზენტაციის ნაწილზე გადავიდეთ და შემდეგ უკვე გვექნება დრო კითხვა-პასუხისთვის და ასევე შევეცდებით რომ დაგეხმაროთ ზოგიერთი პროდუქტის გამოყენებაში, პრაქტიკული ჩვევების მიღებაში და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის თქვენი უკავშირი. რომ ამდენივე თვეში გვექნება ჩვენი ახალი ვერსია ჩვენი პლატფორმის კიდევ უფრო მეტი პროდუქტით და თქვენი უკავშირი დაგვეხმარება ამ პროდუქტების ისეთი ფორმით მოწოდებაში, რომ თქვენთვის მაქსიმალურად მოსახერხებელი იყოს. კი ბატონო, გადავაზიარებ ეკრანს. გაზიარების უფლება მომეცით ოღონდ თუ შეიძლება. მაქვს ახლა ეს ფუნქცია, ახლა გავაზიარებ. ხედავთ ეკრანს? კი, გამოჩნდა. ხო, ხედავთ. კი ბატონო. აქედან დავიწყოთ, ეს არის ჩვენი როგორც ეგრეთ წოდებული მომიწევს მიუხედავად იმისა, რომ ბარბარიზმებს ჩვენ აქტიურად ვევრჯით, მომიწევს შეგადაშიგ ბარბარიზმების გამოყენება სანამ დამკვიდრებულა შესაბამისი ტერმინები და ამ მიმართულებითაც გვაქვს გარკვეული გეგმები. ეს არის ჩვენი ეგრეთ წოდებული ლენდინგ პეიჯი, სადაც არის მოკლედ მიმოხილული ჩვენი პროდუქტები. თუ რას აკეთებს, როგორ აკეთებს და
აი ამ footnote-ში საკმაოდ საინტერესო ინფორმაციაა, რომ ვიცოდეთ, მათ შორის კონფიდენციალობის პოლიტიკა ეს ჩვენ მონაცემებს როგორ ვამუშავებთ ჩვენ შესახებ გამოყენების პირობები, ლიცენზიები ძალიან საინტერესოა, ზოგი მესამე მხარისგან არის აღებული და ასე შემდეგ კორექტირების სერვისი დავამატეთ. შეგიძლიათ გამოგზავნოთ ტექსტი გასასწორებლად და ჩვენ ხელოვნური ინტელექტის არამედ ადამიანებსაც შეუძლია ამის გაკეთება გარკვეულ განსაკუთრებულ შემთხვევებში და ასე შემდეგ. გადავალ ახლა პირდაპირ პროდუქტზე და დაუბრუნდები, ეს მინდოდა უბრალოდ შეგვეხედა ჯერ ენაგრამის პლატფორმა როგორ გამოიყურება და ახლა გადავიდეთ უშუალოდ პრეზენტაციაზე. დიახ. კი ბატონო. ხედავთ ხო ჩემს ეკრანს? ბატონო რატი მთლიანად არ არის გადიდებული. თქვენი სლაიდებიდან შემდეგი რაც მოდის. კი ბატონო, ახლა. ხო, ახლა? ახლა გამოჩნდა. ხო. კი ბატონო. მოკლედ გეტყვით ენაგრამის გუნდით დავიწყოთ, ესე გვაქვს დალაგებული პრეზენტაცია. მე გახლავთ ენაგრამის დამფუძნებელი, ლევანი არის დამფუძნებელი და Chief Information Officer-ი, ანუ ტექნოლოგიურ სამუშაოებს. კოდ აი ეს ოთხი ადამიანი ვინც აქ ვართ, ყველა ჩართულები ვართ. კოდ არის ფილოლოგი, ძალიან დიდი სამუშაო აქვს ჩატარებული ქართული ენის მოდელირების თვალსაზრისით. მარიამი არის ჩვენი გაყიდვების და მარკეტინგის მენეჯერი და მადლობა მარიამ შეასთან ერთად ჩვენდელი ეს ორგანიზებისთვის. მაგრამ ჩვენი გუნდი გაცილებით დიდია, ყველა მათგანი ეს არ არის წარმოქმნილი. ყავს რასაკვირველია ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტები, კონტენტის სპეციალისტები, ლინგვისტები და ასე შემდეგ. რა არის ენაგრამი, ხო? პირველი კითხვა მოკლედ ეს იქნება, რასაც უნდა უპასუხოთ. ენაგრამი არის ენაგრამული ტექნოლოგიების პლატფორმა. იგი აერთიანებს ხელოვნური ინტელექტით შექმნილ სხვადასხვა პროდუქტებს, რაც არის დაკავშირებული ხმის დამუშავებასთან, ტექსტის დამუშავებასთან და ვიზუალის დამუშავებასთან. ვიზუალს გულისხმობ მაგალითად დასკანირებული ან გადაღებული ტექსტები. ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ 20 წელზე მეტია. აი მე და ლევანი. კერძოდ მე და ლევანი პირველი ჩვენი პროდუქტი იყო Energy, შეიძლება ზოგი თქვა და გამოიცის ამ ვებგვერდის შესახებ. იქ იყო განსთავსებული პირველი ქართული მართლმწერი, განთავსებულია გეოგრაფიული ლექსიკონი, დამატებითი ლექსიკონი და სხვა ციფრული საინტერესო რესურსები. პლატფორმა შეიქმნა 2006 წელს, ანუ თითქმის უკვე 20 წელია, რაც არსებობს, თუმცა სამუშაოები გაცილებით ადრე დაიწყო. ჩვენი აქცენტი არ არის მხოლოდ ქართულ ენაზე. ეს არის არსებითი. ჩვენი აქცენტი არის საზოგადოებრივ ძირითადად ენებზე. ანუ ისეთ ენებზე, რომელთათვისაც ასეთი გლობალური დიდი კომპანიები, როგორც არის Microsoft, Google, კი ქმნიან პროდუქტებს, მაგრამ იმის გამო, რომ ამ პროდუქტებიდან უკუგება, ფინანსური უკუგება
შედარებით მოკრძალებული იქნება სხვა დიდებთან შედარებით, არ არის ეს პროდუქტები იმდენად კარგი, რომ მოხდეს მათი დანერგვა და ყოველდღიური საქმიანობის, სწავლის პროცესის და ასე შემდეგ გამართლება. სწორედ აქ ვხედავთ ჩვენს ნიშას, ასე ვთქვათ, ბაზარზე, რომ ჩვენ ეს არ გვეზარება. არ გვეზარება ერთი, იმიტომ რომ ნიშა არის, ბიზნესია და მეორე, გარკვეული სოციალური პასუხისმგებლობა გვაქვს ამ ჩამორჩენამ შეიძლება საფრთხე შეუქმნას ქართულს და სხვა მწիր რესურსიანებს. დიახ, და ეს ბოლო პუნქტი, ეს ხაზი ამას ხაზს, რომ ჩვენი ლაბორატორია ენის როგორც კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას ემსახურება. აქ არის გამოტანილი ჩვენი სამი ძირითადი პროდუქტი, თუმცა ამ სამ პროდუქტზე ვისაუბრებ, მე დღეს თანაშემ პროდუქტებზე ძალიან მოკლედ, ერთ პროდუქტზე ყოველ შემთხვევაში მოკლედ ვისაუბრებ, მაგრამ როცა გექნებათ საშუალება, შეგიძლიათ დეტალურად გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდს და თუ გექნებათ რაღაც კითხვები, რასაკვირველია მოგწერეთ, ჩავერთვებით, ან ვიპასუხებთ და თუ იქნება ინტერესი სხვა პროდუქტების მიმართაც, მომდევნო შეხვედრაზე შეგვიძლია მათცაც გავაკეთოთ აქცენტი. დიახ, დავიწყოთ მართლწერით. მართლწერი ინტეგრირებულია ჩვენს ვებგვერდთან, უნებრივია, მაგრამ მნიშვნელოვანია ძალიან, რომ ჩვენ მოვახდინეთ მართლმწერის ინტეგრირება სხვადასხვა პროდუქტებთან. კერძოდ ბრაუზერებთან, ხო? საუბარია Chrome-ის და Edge-ის ბრაუზერებზე. ეს რას ნიშნავს? მაგალითად, როდესაც თქვენ Facebook-ში მუშაობთ, ან როდესაც მუშაობთ Gmail-ში და ასე შემდეგ, იმის ნაცვლად, რომ თქვენ ტექსტი დააკოპიროთ, წამოიღოთ Telegram-ის ვებგვერდზე, გაასწოროთ და შემდეგ უკან გააცნოთ და გასწორებული ტექსტი თავისუფლად. ამის ნაცვლად პირდაპირ Facebook-ში, პირდაპირ Gmail-ში და სხვა ვებგვერდებზე შეგიძლიათ პირდაპირ ასწოროთ ეს ტექსტი. ამას უზრუნველყოფს extension, ეგრეთ წოდებული extension, რომელსაც აყენებთ. სხვათა შორის ეს extension-ის შექმნა არ არის მარტო შექმნა, ეს უნდა აუცილებლად განთავსდეს Google-ის, Microsoft-ის მაღაზიებში, ელექტრონულ მაღაზიებში, Microsoft Store-ზე ან Google Store-ზე და იქიდან ჩამოიტვირთოს. სხვაგვარად მის ინსტალირება ძალიან რთულია. სპეციალისტი შეძლებს. და იმისათვის, რომ ამისთვის მიგვეღწია, ჩვენო კომპანიამ გაიარა სრული გზა იმისთვის, რომ Google-მა, Microsoft-მა, სხვა შორის Facebook-თანაც და Amazon-თანაც გავიარეთ ეს პროცესი, გვაღიაროს ჩვენ სანდო პარტნიორად, ენდოს ჩვენს პროდუქტებს, მთელი ჩვენი კოდი არის შემოწმებული მათ მიერ, შესწავლილია ჩვენი პერსონალური მონაცემების დაცვის პოლიტიკა, ასევე ვიზუალებიც, რომ იყოს მოსახერხებელი, ძალიან ბევრი დიდი თვეები მიმდინარეობდა ეს პროცესი, რომ აი ესეთი რომ იყოს უფრო მოსახერხებელი იქნება მოხმარებლისთვის, ამას ვარ გაასწორებით, ის დაგვიზუსტეთ პერსონალურ მონაცემებს, როგორ ამოწმებთ და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი არის აი ამ 4 ღილაკის უკან გავლილი. კი ბატონო. რაში შეგიძლიათ გამოიყენოთ მართლწერი? ვერსიტის შეცდომები რასაკვირველია, როდესაც უბრალოდ კლავიატურის შეცდომები იგივე, როდესაც არასწორად აკრიფებთ, მოგიხვდათ არასწორად ხელი კლავიშზე. ორთოგრაფიული შეცდომები, როდესაც გონიათ, რომ რაღაც სიტყვა ასე იწერება, მაგრამ სინამდვილეში ორთოგრაფიული წესებით სხვანაირად იწერება და ეს მართლწერი არ არის მხოლოდ ქართულისთვის. ეს არის
ხელმისაწვდომი 48 ენაზე. ქართულისთვის ეს მოდული არის ჩვენი შექმნილი სრულად და სწორედ ეს 20 წლიანი ჩვენი გამოცდილება იძლევა ამის საშუალებას, რომ ეს შეგვიქმნა. დანარჩენ ენებს რაც შეეხება არის ჰანსპელი ესეთი სისტემა სიპერენსპელიდან, ეს საინტერესო სისტემა შექმნილი გადაწყვეტილება და აი ამ სისტემით შექმნილი საუკეთესო ძრავები, რომლებიც რეალურად არის გვაქვს ინტეგრირებული ჩვენ სისტემაში. შესაძლებელია აი ამ ძრავის გამოყენება რა არის საინტერესო იცით, რომ აი ამის კი არის პლატფორმებზე ეს ძრავები ხელმისაწვდომი და ჩამოტვირთვადი, მაგრამ მათი გამოყენება, ინტეგრირება, ვთქვათ, ბრაუზერში, ვთქვათ, Facebook-ზე, ვთქვათ, 1000 ადგილას, ხო, საკმაოდ რთულია, სპეციალისტებისთვის არის შესაძლებელი და აი ჩვენი პლატფორმა არა მარტო ქართულისთვის, არამედ 48 ენაზე ხსნის ამ შესაძლებლობას, ამ 48 აი ვინც შევა Google Store-ზე და ნახავს ენაგრამს 48 ენაზევე არის ეს შესაძლებელი. საინტერესოა კიდევ რომ ჩვენი პროდუქტი მართლწერი არის ინტეგრირებული Google Docs-თან. Microsoft-ს და ბრაუზერებს გარკვეული მხარდაჭერა ქართული ენის აქვს, თუმცა სუსტი, მათი მართლწერები სუსტია. აი Google Docs ქართულის და რამდენიმე სხვა ენის არანაირი მხარდაჭერა არ ქონდა. Google Docs-ში როცა კრებთ ტექსტს, უბრალოდ შეუძლებელი იყო იქვე გაგესწორებინათ და ამ ხრივ ენაგრამი ინოვაციურია, იმიტომ რომ პირველად ჩვენ მოვახდინეთ ეს გარღვევა, რომ Google Docs-ში შეგიძლიათ extension-ის გამოყენებით ტექსტის შემოწმა. ამლაპარაკებელი, ეგრეთ წოდებული text to speech. ხო, ეს ამლაპარაკებელი ჩვენი გამოგონილი ტერმინია, text to speech. ნამდვილად არ არის დასამკვიდრებელი ტერმინი, რაც აკეთებს text to speech ტექსტს გარდაქმნის აუდიო სიგნალად, ანუ აუდიო ფაილად, ანუ ხმად. შეგიძლიათ შეიტანოთ ტექსტი, ამის დემოს ნახავთ და შექმნათ შესაბამისი აუდიო ფაილი. შეგიძლიათ შემდეგ მას მოусმინოთ, შეიძლება აიღოთ სახელმძღვანელო ძალიან დიდი აუდიო ფაილი გამოვა, რასაკვირველია. გარკვეული ფრაგმენტი, შექმნათ შესაბამისი აუდიო, მოусმინოთ და ასე შემდეგ. ამასაც ნახავთ ჩვენ როგორ მოქმედებს. აქ არის დიახ გამოყენების მაგალითები, სახელმძღვანელოების და სხვადასხვა ჩანაწერების გახმოვანება. შეიძლება თქვენ რაღაც ტექსტის უბრალოდ კითხვის დრო არ გაქვთ, ან საჭესთან ხართ, ან არ ვიცი. ამასეც მდგომარეობაში ხართ, რომ გიჭირთ კითხვა, შეგიძლიათ ჩართოთ ამლაპარაკებელი და ტექსტს მოусმინოთ. ის ავტომატურად წაიკითხავს ადამიანის ხმით. ამლაპარაკებელი ხელმისაწვდომია 18 ენაზე. საუბარმწერი აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი საქართველოში. ეს არის, როდესაც ჩვენი საუბარი გარდაიქმნება ტექსტად. ხო? ამასაც ნახავთ აუცილებლად როგორ მუშაობს. გამოყენება რა არის? რომ გადავაქციოთ საუბარი, მაგალითად ახლა ჩვენ რასაც საუბრობთ, შეგვიძლია გადავაქციოთ ტექსტად, ხო? შეგვიძლია ასევე უკვე გამზადებული სადღაც ჩაწერილი აუდიო ან ვიდეო ჩანაწერი გავატექსტოთ, ასე ვთქვათ, და შემდეგ დავამუშაოთ, ხო? სტენოგრაფისტების ერთ-ერთი საქმე ის არის და ძალიან ბევრი სტენოგრაფისტია საქართველოში კიდე როგორც აღმოაჩინეთ, რომლებიც უსმენენ, ატექსტებენ. ამას აკეთებს უკვე ხელოვნური ინტელექტი. თუმცა, რასაკვირველია, ხელოვნური ინტელექტზე საუბრობთ, ეცდებით რამეს მინდა აქვე ხაზი გავუსვა, შესაძლებელი მომენტია, რომ ხელოვნური ინტელექტი არის დამხმარე საშუალება. ხელოვნური ინტელექტი ეს ყოველ შემთხვევაში და კიდევ ასტუცია დროს განმავლობაში სრულად ვერ ჩაანაცვლებს ადამიანს. ის მხოლოდ გვიმარტივებს ცხოვრებას, გვიმარტივებს მუშაობას, გვიმარტივებს სწავლას.
ანუ როდესაც საუბრობთ, რომ ხელოვნურ ინტელექტს შეუძლია გაატექსტოს აუდიო ჩანაწერები და ყველაფერი, რაც ხმოვანი სიგნალის სახით არის ჩაწერილი ციფრულად, ის რომ საბოლოო მოხმარებად და პროდუქტად იქცეს, სჭირდება ადამიანმა გადახედოს. ხო, ამას ჩვენ ყოველთვის ვწვრთნდებით და ყველას ვეუბნებით, რომ ეს სრულად ადამიანს არ მოხსნეს. ვერ მოხსნეს. კიდევ რჩება ადამიანისთვის ეს ბოლო ნაწილი, რომ ადამიანმა შეხედოს და ესეთ საბოლოო პროდუქტის სახე მისცეს. ეს ეხება მართლწერსაც და ყველაფერს. აი გრამარლი, თუნდაც გრამარლი. ალბათ ცნობილია ეს პროდუქტი, ეს არის აღიარებული ერთ-ერთ საუკეთესო მართლმწერად ინგლისური ენისთვის. და ეს პროდუქტი არის შექმნილი უკრაინელების მიერ. წარმოიდგინეთ, როგორი რწმენა ჰქონდათ საკუთარი თავის, რომ იმ დროს, როცა Microsoft, Google-ს უკვე ჰქონდათ ინგლისური მართლწერი, უკრაინელებმა დაიწყეს ინგლისური მართლწერის კეთება. და აღმოჩნდა, რომ კაცი თუ მოინდომებს, მან შექმნეს ამერიკელებზე და ბრიტანელებზე უკეთესი მართლწერი. და მათაც კი თავიანთ გვერდზე აქვს მითითებული, რომ ეს მართლწერი სრულად თქვენ თუ გაქვთ სადისერტაციო ნაშრომი და გამოსაქვეყნებელი ან წერთ სტატიას პრესტიჟული ჟურნალისტის ხელოვნური ინტელექტი და ეს ყველაფერი გრამარლი ვერ მოგემსახურება თქვენ 100%. ეს არ არის ადამიანი, ეს ძალიან გიმარტივებთ საქმეს და თუ გიგნებავთ, რომ ეს იყოს ყველა სტანდარტს რომ დააკმაყოფილოს, ჩვენ გვაქვს ადამიანური მომსახურების სერვისი. ხო, ის ნახავს შესაბამისი სპეციალისტი, მას მისცემს უკვე აკადემიურ საბოლოო სუფთა სახეს. ეს სერვისი სხვათა შორის აი პრეზენტაციის დასაწყისში რო გითხარით, ჩვენს დავამატებთ მართლწერი გაგიმარტივებთ ყველაფერს, უამრავ შეცდომას გაყოლინებთ, მაგრამ ჩვენ ასევე გვაქვს მომსახურება, რომ უკვე თქვა დისერტაცია თუ წიგნია თუ სტატია, ჩვენ დაგეხმარებით, რომ ამას გქონდეს აკადემიური პროფესიული სახე. დიახ, ესაუბრე და საუბარწერი შემოგივრად დაწერს. დიახ, ეს ამ პროდუქტს საუბარწერი ქვია, არ გამისვია ხაზზე და ხაზიდან ეს ტერმინი ძალიან მოგწონს, საუბარწერი, დამკვიდრებული ინგლისური ტერმინია speech to text-ი და რასაკვირველია ჩვენი საუბარწერი უფრო მოგწონს. თემისაწვდომია 27 ენას. კი ბატონო, რატომ ენაგრამა? ახლა უკვე ეს თქვენ სეგმენტია, უკვე ეს გათვლილი, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო სექტორისთვის, რატომ არის ეს საინტერესო? საშუალებას გაძლევთ ენაგრამი გაემარტივოთ სწავლის პროცესი. აი ეს მაგალითებს ვნახავთ და თქვენც, ანუ ჩვენ ყველა მაგალითს ჩვენ გვთავაზობთ ინსტრუმენტებს, თქვენ კონკრეტულად რა სიტუაციაში როგორ გამოიყენებთ და რა კომბინაციას ამ ინსტრუმენტებისა, ეს მასაკვირველია თქვენ თავად შეგიძლიათ შეარჩიოთ. დიახ, რამდენიმე საქმეს ერთდროულად კეთება. რას გულისხმობთ ამაში? რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, ხო, და თქვათ ეს იწერება ტექსტის სახით. ჩვენ შეგვიძლია ეს გავასწოროთ იქვე, ანუ თქვენ ანუ ორი პროდუქტის გაერთიანება ხდება, ხო? საუბრობთ, მერე შემდეგ ამას ასწორებთ. მერე ეცით რა შეგიძლიათ, რა საინტერესო, აი მაგალითად უკან ნახეთ. ტექსტი შეიქმნა, გასწორებული და შემდეგ თუ გინდათ, ასე ვთქვათ, აი ხმის სახეობის ხმით მოისმინოთ იგივე ტექსტი, არა თქვა თქვენი რომ შეიძლება პროფესიონალური რასაკვირველია ყველას არ აქვს დიქცია, რომ პროფესიულად გამოგცემთ საუბრობთ. იგივე საბაროკო იტყოდა დიქტორი. დიქტორი ან ხმის სახეობი, აი ეს მოусმინოთ ქალის და კაცის ხმით. ხო, ჯერჯერობით ორი ხმა გვაქვს ქალის და კაცის, ამის თემოსაც ნახავთ.
კი ბატონო, ну, გასაგებია რომ დროს დაზაგავთ და ტექნოლოგიებს აუწყოთ ფეხი ქართულ ენაშიც და არა მარტო ინგლისურ ენაზე. კი ბატონო. დავეხმაროთ ენაგრამი, შეგვიძლია დავეხმაროთ ბეჭდვითი და ორთოგრაფიული შეცდომების აღმოსაჩენად, დავალებების შესასწორებლად. აი ესეც დიახ თქვით, რომ ტექსტს მოусმინოთ და გავიმარტივოთ გარკვეულ სიტუაციებში ინფორმაციის მიღება, არა კითხვებთან მოსმენით. კი ბატონო. ეს ყოველთვის იგივეა პრაქტიკულად. კარგი, შემდეგ ესე იგი ამაზე ვისაუბრე, რომ Microsoft-მა, Google-მა, Facebook-მა, Amazon-მა სხვადასხვა გლობალურმა კომპანიებმა გვაღიარეს, ასე ვთქვათ, ჩვენი პროდუქტები განათავსეთ. ჩვენ ასევე ვართ ჩართული NVIDIA-ს Inception პროგრამაში. NVIDIA არის ვიდეო ბარათების წარმოებული უდიდესი კომპანია და ხელოვნური ინტელექტის ესე ნახტომისებურად განვითარება. ის ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ტექნოლოგიური განვითარება. კერძოდ აი ამ ბარათების ძალიან მძლავრი ბარათების შექმნა. ხელოვნური ინტელექტს ჭირდება ძალიან დიდი გამოთვლითი რესურსი. და სწორედ ამ უზარმაზარი გამოთვლითი რესურსის შესაძლებლობა იძლევა შექმნას ისეთი პროდუქტები, როგორიც არის ChatGPT და ჩვენ გვაქვს ჩვენი საკუთარი ინფრასტრუქტურა და ასევე Amazon-ზე განთავსებული ჩვენი სერვერები, ჩვენი სერვერები, ასე შეიძლება ითქვას, ვირტუალური სერვერები. და ჩვენი პროდუქტები არის სერტიფიცირებული. კი ბატონო. სახელმწიფოებრივი ეს მარიამმა მზადა. კი ბატონო. მოდით ახლა გამოვცადოთ, ხო, ეს შეგიძლიათ, არის ახლა ეს ვებგვერდი მითებულია ყველგან, შეგიძლიათ გვიპყროთ Facebook-ზე, LinkedIn-ზე, Instagram-ზე და ასე შემდეგ. პრეზენტაციას შემდეგ დასაკვირველი გაგიზიარებთ. კარგი, ახლა მოდით გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს ვებგვერდზე. ხო არის კავშირი? გესმით ხო? ხო ყველაფერი წესრიგშია? კი ბატონო. კი, გვესმის, კი. კი. კი ბატონო, ახლა მოდი მე უშუალოდ გაჩვენებთ კონკრეტულ პროდუქტებს და ნახავთ როგორ მუშაობს ეს პროდუქტები. ეს არის მართლწერი. ესეთნაირად გამოიყურება ჩვენი მართლწერი. აი რო გესაუბრებოდით, შეგიძლიათ Chrome-ში წაიღოთ Word-ში და ჩააყენოთ როგორც Word-ის ედინის სახით, მოხდეს მის ინტეგრაცია, შეგიძლიათ წაიღოთ Google Docs-ში და Edge-ში, ხო? და აქ უბრალოდ ნახავთ, თვითონ ენაგრამის ვებგვერდზე, როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. აქ სპეციალურად გვაქვს დაშვებული შეცდომები, რომ ნახოთ როგორ გაასწორებს ენაგრამი ამ ყველაფერს. ხო, აი ნებისმიერი, ხო, ბეჭდვითი შეცდომა. და თავაზობს, ხო, ნებისმიერი თავაჭირით გასწორდა. მაგრამ შეგიძლიათ შეგისწორებს, ესეც შეგისწორებს გავასწოროთ. დაეშვიდობენ. გავასწოროთ.
ჩააკოპირე. შეხედეთ, ჩააკოპირე იმდენად განსხვავებული სიტყვა არის, რომ ვერ იპოვა. ესეთებიც ხდება, ხო? ჩააკოპირებით, ჩავცვალოთ ხარით. შეიძლება გადაწყვიტოთ, რომ დაამატოთ ეს თქვენი ეს სიტყვა თქვენს პირად ლექსიკონში და ის ამ სიტყვას ეს მომავალში შეცდომად აღარ ჩაგითვლით. ხო? არა, რასაკვირველი მარტო თქვენ, სხვა ყველას ჩააკოპირე, ისევ ექნება როგორც არასწორი სიტყვა. კი ბატონო, ხა ამ ფუნქციონალს თქვენ დარწმუნებულია ყველანი იცნობდით და ხა ამის შეღრმებში არ წავალ, ეს ყველაზე მარტივი ფუნქციონალია. მაგრამ რა მინდა იცით გაჩვენოთ აი შეხედეთ ისე შეცდომებით წამოვიდა. შევჩერეთ ამაზე არც ვიფიქრია, როდესაც ამას ვქმნით ამ პროდუქტს. რომ მართლწერი შემოწმება სხვათა შორის შესაძლებელია ასევე არა მარტო აი ხაზგასმებით, არამედ რომ მოусმინოთ ამ ტექსტს. ხო? ანუ თვალით შეიძლება ხა გახაზულია და რა თქმა უნდა ვირის რომ შეცდომა, მაგრამ თუ აი ამას ჩვენ გავატექსტებთ ახლა ნახავთ როგორ მოჭრის ყოველს ეს შეცდომები და როგორ ავტომატურად გაგიმარტივდებათ მათი მოძიება ტექსტში. აი ნებისმიერი. ეხლა ეს ცოტა არაბუნებრივი ხმა იყო, სპეციალურად დავაყენე მე ეს დესკტოპი ან სისტემას და ახლა ნახოთ ბუნებრივი ხმით როგორ იქნება. ბატონატი, ხმა არ ისმის გაზიარების დროს ალბათ ხმა არ არის? გასაგებია, მე კიდე ის ერთი წამით გავაზიარებ თავიდან, ხო, თქვენის ნებართვით. დიახ, ვნახოთ ახლა. დაეშვიდობე ბეჭდვით და ორთოგრაფიულ შეცდომებს. 2. იცი რომ ენაგრამის ამ ლაპარაკებელს ნებისმიერი ტექსტის აუდიო ჩანაწერად გარდაქმნა შეუძლია. ჩაწერი ან ჩააკოპირე ნებისმიერი ტექსტი და ჩვენი ამ ლაპარაკებელი გაახმოვანებს. აუდიო ჩანაწერის მოსმენას ნებისმიერ დროსა და ადგილას შეძლებ. თითქოს ეს შეცდომები თავიდან იყო და ესა მე აღარ მოხდებოდა ტყურში, ამიტომ თავიდან ჩავთავ. 1. ენაგრამის მართლმწერი ნებისმიერი სირთულის ტექსტს შეგიწორებს. შეგიწორებს, ხო? ანუ ესეც პრაქტიკული საქმიანობიდან გამომდინარე გითხრეს, რომ ზოგჯერ შეიძლება თქვენმა მართლმა ვერ ისწავლოს შეცდომა, მაგრამ თუ უსმენ, მაშინვე ყურსჭრის და მაშინვე მარტივად პოულობთ ამ ყველაფერს. ახლა ამ პროდუქტზე გადავედით text-to-speech-ზე, მოდი ამის შესახებ მეც მოგიყვებით, მაგრამ ამას დავამოკლებ ეს დიდი ტექსტი გამოდის ამდენი დრო არა გვაქვს. რა შეგვიძლია? ეს იყო ქალის ხმა. მოდით ახლა ვუსმინოთ იგივეს კაცის ხმით. ენაგრამის მართლმწერი ნებისმიერი სირთულის ტექსტს შეგიწორებს. გამოიყენე ენაგრამის მართლმწერი დაეშვიდობე ბეჭდვით და ორთოგრაფიულ შეცდომებს. დიახ. ეს არის მამაკაცის ხმა. ახლა ამდენ სულ რომ ამ შეცდომით ტექსტს არ უსმინოთ, უბრალოდ გადავთავთ აქ. გავასწორებთ, ხო, ნებისმიერი გავასწორებთ, ნებისმიერი შეგიწორებს. გავასწორებთ, შეგიწორებთ, დაეშვიდობე, დავბრუნდით ისევ აქ. ახლა უკვე სწორად გავაშვით. ენაგრამის მართლმწერი ნებისმიერი სირთულის ტექსტს შეგიწორებს.
გამოიყენე ენაგრამის მართლმწერი და ემშვიდობე ბეჭდვით და ორთოგრაფიულ შეცდომებს. დიახ. და შემდეგ ამ აუდიო ფაილის ჩამოტვირთვა შეგიძლიათ სხვადასხვა მიზნებისთვის გამოყენება. მაგალითად აქ შეგვიძლია რაღაც დიდი ტექსტიც ავიღოთ, ხო, უფრო დიდი, ვიდრე ეს ტექსტი იყო, ეს ერთი წინადადება, ორი წინადადება იყო და გავუშვათ, ხო, და ვნახოთ ახლა უფრო დიდ ტექსტს როგორ ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც ოსმალეთის ჯარი მიუახლოვდა სოფელს ორი ვერსის მანძილზე, ერთბაშად დაბნელდა, მის ლბურუსის ზეწარი გადაეფარა, არემარეს და ამას ბოლომდე მოგამოუსმენთ, ხო? შეგიძლიათ ეს უფრო დიდი ტექსტიც, შეიძლება გაცილებით მეტ დიდი ტექსტი იყოს და დააგენეროთ აუდიო ფაილი, ჩამოტვირთოთ და გამოიყენოთ სხვადასხვა მიზნებში. შეგიძლიათ შემდეგ მოусმენთ. ჩამოწეროთ და სხვა დროს მოусმენთ. ეხლა კიდევ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ჩვენი ვებგვერდი არ ემსახურება არა მარტო ქართული ენის აღჭურვას ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტებით, არამედ შეზღუდული შესაძლებლობთ, რომ ეს პროდუქტები იყოს მაქსიმალურად ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის პირებზე, იმიტომ რომ მათთვის ახლა ციფრულ დროს ინფორმაციის მიღების წყარო არის უსინათლოებზე გავაკეთოთ აქცენტი, ვინც ვერ ხედავს, ხო? ტელეფონში, კომპიუტერში, ლეპტოპში ინფორმაციის მიღების წყარო არის არა ვიზუალურად აი ამ ტექსტის დაკითხვა, არამედ ამ ყველაფრის მოსმენა. ისინი ხმოვანი სიგნალის სახით იღებენ აი ამ ყველაფერს, ამ ინფორმაციას. როგორც აღმოვაჩინეთ, თავიდან არ ვიცოდეთ, რომ მათთვის ძალიან კრიტიკულია თუ რა ტემპით კითხულობ აი ეს სიჩქარის დასწრაფების და ტემბრის ცვლილების საშუალება გქონდეს ამ კითხვას. რატო? იმიტომ რომ მათ უწევთ გაცილებით, ანუ ჩვენ გაცილებით სწრაფად ვიღებთ ინფორმაციას ვიზუალურად, ვიდრე ისინი იღებენ ხმოვანი ხმის სახით. ამიტომ მათ მიჩვეული აქვთ ყური, რომ ძალიან აჩქარებულ ტემპში შეეძლოთ მოსმენა სხვადასხვა ტექსტის, იმიტომ რომ მათი რეაქციის დრო იყოს უფრო მცირე, ასე ვთქვათ, რომ დაკომპენსირდეს და გთხოვეს, რომ აი ეს ტექსტის დაკითხვის სისწრაფის დაგვემატებინა და ახლა მაგალითად უფრო დასწრაფებულად როგორ მოусმენდა, ვთქვათ, უსინათლო, გაცილებით სწრაფად უსმენენ, მაგრამ აი ჯერ ორიანზე ვნახოთ როგორ იქნება. ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც ოსმალეთის ჯარი მიუახლოვდა სოფელს ორი ვერსის მანძილზე, ერთბაშად დაბნელდა, მე პრაქტიკულად შეუძლებელია ჩემთვის ამის გარჩევა, მაგრამ ისინი აი ასე მე ორიანზე გავჩერდით თავიდან და არა გაზარდეო კიდე და აი 4-მდე გვყავს აყვანილი, რომ ყველას შეეძლოს თავისთვის სასურველი ტემპით ამის მოსმენა. ასევე არის თქვათ, შეგიძლიათ, არის სხვა მიზნებისთვის ნელა მოусმინოთ ამ ტექსტს. ადგილობრივი ლეგენდის თანახმად. ხო, ესეთი საშუალებაც არის. ერთიანი შესაბამებას სტანდარტულ ბუნებრივ ხმას და ტემპს და ტემბრი ძალიან საინტერესოა ტემბრის ცვლილებაც. ეს უკვე სხვა ხმას ვიყევთ პრაქტიკულად. ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც უფრო მეტად შეგვიძლია კიდე გავსარდოთ ამით. ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც ოსმალეთის ანუ ეს თქვენი აუდიო ჩანაწერი, თქვა თქვენი ხმის ტემბრი შეიძლება არ მოგწონს და უკეთესი შეგიძლიათ. უკეთესით თვლით, რომ ტემბრი აიწიოს და აიწიოს უკეთესად მოსასმენი იქნება, ამის საშუალებაც გაქვთ. მეორე მხარესაც არის იგივე. ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც
ოსმალეთის უბრალოდ კიდევ უფრო შევცვალოთ. ეს მოусმენად იქნება. ოსმალეთის ადგილობრივი ლეგენდის თანახმად, როდესაც დიახ, ამ შესაძლებლობის შესახებაც რომ ვიცოდეთ. ეხლა ჩვენ აი თემაც არის ის მე მგონი რამდენიმე დღის წინ ჩავამატეთ აი ეს ღილაკი შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის რომელიც აი სხვადასხვა ფუნქციონალებია საერთაშორისო სტანდარტით ზოგს ვთქვათ დიდზე უნდა ხედავდეს და კითხულობდეს ტექსტს და იმის საშუალებას იძლევა კონტრაქტის ცვლილება ასევე ანუ უსინათლოების გარდა ეს არის გვერდი არის უკვე ადაპტირებული რასაც აქ ხედელობის შეზღუდული უნარი მათთვისაც ხო ესეთი ეს არის ამას ქვია ეს ვიჯეტი რასაც ახლა უყურებთ აი ესეც თურმე მნიშვნელოვანია გარკვეული სეგმენტისთვის და ეკრანის წამკითხველი ხა ეს ამხელა ტექსტის დრო აღარ დავკარგოთ უბრალოდ საჩვენებლად ახავთ აი ეკრანის წამკითხველი ხო აი უსინათლო როგორ წაიკითხეთ ადგილობრივი ლეგენდის თანახმად მართლმწერი ხედავთ აქ დავდივართ ნული PDF კონვერტაცია ყველას შეუძლია ადაპტირება ქართული პროფილი ეს გამოვწევთ თორე ამ რეჟიმში დარჩებას დიახ ახლა აქ გვაქვს ჩვენ 4 ფუნქციონალი და ხა გეგმაში გვაქვს გავზარდოთ 12 ფუნქციონალზე ბევრი ფუნქციონალი აი არის მაგალითად დისლექსია ჩანაწერი 11 ჩამოტვირთე წაშალე 0 315 ჩანაწერი 10 ჩამოტვირთე წაშალე 0 ხო ანუ აქ რო დაემატება ეს ფუნქციონალები იქნება დისლექსიის მქონე პირებისთვისაც ადაპტირებული ეს გვერდი და რა საინტერესოა ის დისლექსიის მქონე პირებისთვის იქნება იწერება სპეციალური ფონტები მათ აი ასეთი ფონტის აღქმა უჭირთ მათთვის რთული აი სპეციალური სტანდარტი აი როგორ უნდა იყოს ესეთი ლამაზი ესე ჩამწკრივებული ასოებით ხო ესე უჭირთ მათ კითხვა რაღაცნაირად უნდა იყოს დეფორმირებული აი როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს ასოები რომ მათ გაუმარტივდეთ ამის კითხვა და ჩვენ გეგმაში გვაქვს რომ შევქმნათ პირველად საქართველოს ქართული ენისთვის დისლექსიაზე ადაპტირებული ფონტები და ჩავრთოთ აი ამ ვიჯეტში რომ ხოდა ეს ვიჯეტი რაც არის ეს არ არის მარტო გაკეთებული ჩვენი ვებგვერდისთვის რომ აი ჩვენი გვერდი იყოს ადაპტირებული აი ამ ვიჯეტის წაღება შესაძლებელი იქნება სხვა გვერდზე და აი ეს რომ გვერდით ჩაისმება ეს ვიჯეტი ის გვერდი გახდება ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის კი ბატონო გადავიდეთ ახლა ხმა ტექსტში ეს არის ჩვენი ესეთი ყველაზე პოპულარული პროდუქტი ერთი წამით აქ ნახავ ახლა რომელი ფაილი თუ გვაქვს განსაკუთრებით ახლა თემასთვის კარგად ნახოთ რა შესაძლებლობა აქვს თავგვართ შეგვიძლია ავტვირთოთ ფაილი სხვადასხვა 4 სხვადასხვა ფორმატში შეგვიძლია დავტვირთოთ გავატექსტოთ ჯერჯერობით გვაქვს ეს რომ მოდის მეილზე მაგრამ მაგრამ გვაქვს ასევე აქვე რომ გატექსტდეს ესეთი შესაძლებლობაც ცოტა ხანი დავიღოთ ამდე მოდით სანამ ეს ატვირთვის ფუნქციონალის დროს იგულისხმება რომ იმდენად დიდი ფაილი არის ასე ვთქვათ და ესე გვაქვს გაწყობილი რომ
მეილზე მოდის ტექსტები აქ რომ არ გადაიკეთოს. ახლა ჩავთვალოთ მიკროფონი. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემი ხმა სასტიკად არ მოსწონს სამ ფუნქციონალს, მაგრამ თქვენს ხმაზე რომ დატესტოთ ეს ყველაფერი ნახავთ რომ კარგად მუშაობს. მიაქციეთ ყურადღება რომ თუ გინდათ მაღალი ხარისხის ტრანსკრიპტი მიიღოთ, სასურველია გქონდეთ კარგი მიკროფონი. ახლა მე ამას გავუშვებ და ნახოთ რას იცავს ხლავენ კომპიუტერის ხმა. აი, დავიღოთ სხვა ალტერნატივაც არის. აქ კარგი ყავა აქვთ, კარგი აურა და მშვენიერი პერსონა. აქ კარგი ყავა აქვთ, კარგი აურა და მშვენიერი პერსონა. მინდა ავახებინო კომპიუტერი და მგონი შეერინგმა შემეშალა ხელი ერთი წამით შეერინგს მოვშუქს. აქ კარგი ყავა აქვთ, კარგი აურა და მშვენიერი პერსონა. აქ კარგი ყავა აქვთ, კარგი აურა და მშვენიერი პერსონა. შეიძლება დავაბრუნებ გაზიარებას. ის ტექსტიც მოვიდა ამასობაში, ეს მე მგონი გაზიარების ფუნქცია რო არის ჩართული კომპიუტერის ხმის აღებაში, ცოტა გაუჭირდა. და ეს ტექსტიც მოვიდა, აქ კარგი ყავა აქვს, კარგი აურა და მშვენიერი პერსონალი. და შეგვიძლია მოусმინოთ ახლა რეალურად ეს რა ხმა იყო. აქ კარგი ყავა აქვთ. ისმის ხო ხმა, მე მგონი ბევრჯერ მოგასმენინეთ უკაცრავად. ხო. დიახ. ესე იგი, რა ფუნქციონალები აქვს ახლა აი ამას. აი ერთ-ერთი ეს ცვლილება ჩვენი ვებგვერდის ამ გამოიწვია, იცით რომ ის არის ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი და იმდენი ფუნქციონალი აქვს, რომ უფრო მარტივი და უფრო სრულყოფილი ინტერფეისის საშუალება არის რა. ეს საჭიროება გამოიკვეთა რა. იგივეა ეს მიკროფონის და აი მაგალითად ეს მიკროფონი შეიძლება იყოს როგორც კომპიუტერის ხმა გაუშვა თქვა ფილმი ან რაღაცა გაატექსტოს. შეუძლია პირდაპირ მიკროფონის აღებაც. აი ეს რა არის? ეს არის შეგიძლიათ აქ ჩააგდოთ YouTube-ის ლინკი და იმ YouTube-ის ლინკს აქცევს ტექსტად. და ასევე შეგიძლიათ აირჩიოთ ენა და იმ ენაზე მოხდება იმ ტექსტის დამუშავება. ახლა რო თქვი, რამდენჯერმე გაგიმეორეთ, რომ ეს არის ყველაზე მეტად მოთხოვნადი პროდუქტი, იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი პრაქტიკული გამოყენება. და მაგალითად მოგიყვანთ ახლა ვინ იყენებს აი ამ ჩვენს პროდუქტს. იყენებენ ექიმები, იმიტომ რომ იცით რომ ექიმები ძალიან დიდ დროს ხარჯავენ წერაში, ხო, აი გასინჯავს პაციენტს და შემდეგ მას აქვს ძალიან ძველი დოკუმენტი დასაწერი ამ პაციენტზე და ძალიან დიდი დრო მიაქვს და
შტატებში, ევროპაში მეკებმა აღმოაჩინეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება ამ დროის შემცირება შეიძლება თუ იყენებთ საუბარ მწერს. და მასიურად დაიწყეს საუბარ მწერის გამოყენება და სადღაც 20-25%-ით გამოუთავისუფლდა დრო. და ეს 20-25% ნიშნავს ან მეტი პაციენტის მომსახურება შეუძლიათ, უფრო პაციენტის ბედნიერია, რომ უფრო მალე მომსახურება მას ექიმი, ან უბრალოდ შედარებით ნაკლები დატვირთვით იმუშავა, ხო? და საქართველოშიც ეს ყველაზე მალე ეს სამედიცინო სექტორმა იგრძნო ამის საჭიროება და მოგმართეს და დაიწყეს ამ სისტემის დანერგვა. ასევე ძალიან მოსახერხებელია საჯარო სხდომების უქმების შესადგენად. მაგალითად, პარლამენტის სასამართლოს კომუნიკაციის კომისია არის ჩვენი პირველი კლიენტი ამართულებით. სხდომა მიმდინარეობს და შემდეგ უნდა მოხდეს ამ ვინ რა თქვა ამ ყველაფრის გაშიფრვა. და ჩვენი სპეშალ ტექსტის საშუალებით გაცილებით არსებითად არის შემცირებული ამის დამუშავების დრო. კიდევ ვამბობ, სრულად ეს ადამიანს არ ანაცვლებს, მაგრამ არსებითად ზოგავს დროს. კი ბატონო. აქ შეგვიძლია ჩავსვათ შემდეგ ავტოკორექტი იყოს ინტეგრირებული იყოს პუნქტუაციის ფუნქციონალი და ასე შემდეგ. ეს როგორც გითხარით, ეს გასამარტივებელი გვაქვს ეს ინტერფეისი, მაგრამ ფუნქციონალურად ეს არის ყველაზე ძლიერი მოდული ენაგრამის, მაინც რომ იცოდეთ. კი ბატონო, ახლა გადავიდეთ სამი ძირითადი პროდუქტი ჩვენ მივოვიხილეთ, გადავიდეთ PDF-ზე, ეს PDF კონვერტაცია რა არის? ესეც არის ამის მიზანი არის PDF მიზანი არის უსინათლოების დახმარება. და რაშია საქმე, ჩვენ არც ვიცოდით ასეთი მწვავე პროდუქტი რის თუ იყოს, პრობლემა თუ იყო, ტექსტის ამ კითხვებზე და როგორც გითხარით, ეს არის მათთვის ამ ციფრული მატარებლებიდან ინფორმაციის მიღების პრაქტიკულად ერთადერთი საშუალება, არანაკლებ მნიშვნელოვანი არის დასკანერებული ტექსტების წაკითხვის საშუალება. და რა შეეხება საქმე? მაგალითად, წარმოვიდგინეთ, რომ არის უსინათლო სტუდენტი, რომელიც წიგნიდან ცხადია ვერ კითხულობს, ვერ სწავლობს, ბრაილის შრიფტით აკრეფილი წიგნები არის სკოლისთვის, მაგრამ უმაღლეს სასწავლებელში რა თქმა უნდა უამრავი სახელმძღვანელო და მათი გამოყენება არავინ არ აკეთებს მათ შესაბამის ბრაილის შესაბამის წიგნებს. რჩება ერთადერთი გამოსავალი, რომ ეს წიგნი იყოს დასკანერებული. და ეს რო იქნება დასკანერებული, რამენაირად მან უნდა წაიკითხოს. ხო, ეს არის ერთადერთი გზა, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი მაგალითი. ხო, ეს ერთ-ერთმა სტუდენტმა ძალიან ბევრი წიგნი გადაიყვანა და ძალიან აქტიურად ეყენებს. ხო, აი მაგალითად უნივერსიტეტმა უსინათლოებისთვის ატვირთა თავის ვებგვერდზე დასკანერებული წიგნები. არა მარტო უსინათლოებისთვის, საზოგადოებრივ. მაგრამ უსინათლო ამას ვერაფერს ეს არის ნახატი. ხედავთ, ამას ვერც ერთი წამკითხველი ვერაფერს ვერ უსავს. და კრიტიკულია მათთვის, რომ ეს გადავიდეს ისეთ ფორმატში, რომ იკითხებოდეს. და შეხედეთ, აი ეს ინსტრუმენტი რას აკეთებს, ანუ აი ამ ფაილს რო ატვირთავთ, ახლა ეს საკმაოდ ისეთი მძიმე პროცესი უკვე გადაყვანილს გაჩვენებთ, ხო? ეს რო დასრულდება, რას მივიღებთ? მივიღებთ აი ასეთ ტექსტს. შეხედეთ,
იგივე დოკუმენტი ოღონდ უკვე იკითხება. ხედავთ? აი ასეთ ტექსტს უკვე, როდესაც გამოყოფილია სიტყვები, ეკრანის წამკითხველები უკვე კითხულობ. განსხვავებით აი ამ წინა ტექსტისა შეხედეთ, რომელიც არის ერთი ნახატი და მეტი არაფერი. ხო? და წარმოიდგინეთ ახლა, რომ usinato ბავშვი სწავლობს უნივერსიტეტში და როგორ უნდა წარმოუდგენელი აბსოლუტურად უამრავი სახელმძღვანელოა, მათ შესაბამის აუდიო წიგნებს შექმნის, ხო? და დიდი ბარიერია და რომ მოვიკითხეთ ძალიან მცირეა წილი უსინათლოების, ვინც სწავლობს საერთოდ უმაღლეს სასწავლებელში და შევარაუდოთ ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რომ ყველას არ აქვს იმის საშუალება, რომ სახში ყავდეს ვინმე ისეთი, ვინც ამ ყველა დავალებას წაუკითხავს მოასმენინებს წაუკითხავს, ხო და აი ესეც გარკვეულ თვალსაზრისით ჩვენი აზრით დაეხმარება მათ სწავლაში და ქართულ სახელმძღვანელოების მოსმენაში. ხო, ინგლისური შემთხვევაში ეს საკითხი შედარებით მოგვარებული. ბატონო რატი შეიძლება რომ მაინც ვთქვი რომ ბოლოს დავსვათ შეკითხვები, მაგრამ თემატურია და თუ შეიძლება ახლა მოვიკითხავ, ქალბატონმა ნინო მიკითხა მაქსიმუმ რა ზომის ტექსტის ფაილის გახმოვანებაა შესაძლებელია? იცით რა, ზუსტად არ მახსოვს, სიმბოლოების რაოდენობა გვაქვს შეზღუდული, მგონი მილიონის სიმბოლოა. აი ლევანი ხო არ არის, აქ ლევანს ახსოვს, თუ არა და მოგწერთ მერე ამის საუბარზე. კი, სადღაც ჩვენ გვაქვს, ესე იგი, ეხლანდელ ვერსიაში რაც არის გამოქვეყნებული, 2000 სიმბოლოზეა. გახმოვანება. 20,000 არის პრემიუმში. ხო, ეხლა პრემიუმზეც გეტყვით, ერთი წამით ხო არის კიდე გაზიარებული ჩემი გვერდი, მგონი არ ჩამოყურავს. ეხლა როგორც ხედავთ, ვებგვერდი არის ატესტო რეჟიმში, ანუ ფასიანი სერვისები არ არის. ყველა სერვისი, რომელიც უნდა იყოს ფასიანი, არის ახლა უფასო. და თქვენ თუ გაივლით რეგისტრაციას, ყველა იმ სიკეთით, რაც არის პრემიუმის, ხო, ავტომატურად ისარგებლებთ. ხო, აი აქ არის ეს ჩამონათვალი. ამლაპარაკებელი თითოეული მოთხოვნა 2000 სიმბოლო, თვეში ლიმიტი 200,000 სიმბოლო. მაგრამ თუ რა განსაკუთრებულად გჭირდებათ რაღაც ამოცანისთვის და ესა მოგმართავენ ხოლმე და საკვირველია გაგზდით ჩვენ ლიმიტს, რომ შევეცდებით ყველანაირად დაგიდგეთ ხარში და დაგეხმაროთ. კარგით, მეგონი 20 წუთი დაგვრჩა, ხო და გადავიდეთ კითხვა-პასუხზე, რომ ძალიან არ შეგაწყინოთ თავი. მადლობა ბატონ რატი, არ ვიცი მართლა სულ სიურპრიზებით არის ეს პლატფორმა, რაც არ უნდა ვიფიქრო, რომ ვიცნობ, ძალიან ახალი და ახალი ემატება და ძალიან მნიშვნელოვანი ოფციები ემატება. საზოგადოების ნებისმიერ წევრისთვის იქნება მუდმივად გამოყენების ობიექტი, ასე ვთქვათ, ეს პლატფორმა. შეგიძლიათ ავიწიოთ ხელი, აი ქალბატონ ნინოს აქვს ხელი აწეული და გისმენთ. შეგიძლიათ გააქტიუროთ თქვენი მიკროფონი. თუ ჩვენგან იქნება ალბათ. ერთი წუთი. ქალბატონ ქეთევანს უნდა კონდეს ახლა მიკროფონი გააქტიურებული და შეგვიძლია მოვისმინოთ თქვენი შეკითხვა. ქალბატონ ქეთევან, გესმით ჩვენ? ან თუ ვერ ხერხდება მიკროფონის ჩართვა, შეგიძლიათ მოიწეროთ და მე შევეცდები, რომ ბატონ რატის
დაუსვა ეს შეკითხვა. და შეძლო. საღამო მშვიდობისა, კი, წეღან მქონდა გააქტიურებული, მე გავომირდეთ. საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ლექციისთვის. ძალიან დროული იყო მართლა ჩვენთვის ამ ყველაფრის მოსმენა და კითხვა მაქვს ერთი, უბრალოდ მაინტერესებს თუ აი ამ პლატფორმას აქვს უფასო ვერსია არის საერთოდ ეს თუ აქვს რაღაცა შეზღუდვები, რომ აი რაღაცა მაქსიმალურამდე რომ მივაღწევთ, მე რაღაცა ფასი ექნება. არის ხოლმე ესეთი პლატფორმები, რომ ფასიანიც არის და მაინტერესებდა. დღესდღეობით არის სრულიად უფასო. ეს არის სატესტო რეჟიმში გაშვებული და რაც იქნებოდა ფასიან ვერსიაში ეს ყველაფერი არის უფასო, უბრალოდ რეგისტრაცია უნდა გაიაროთ. როდის გახდება ფასიანი, ვერ გეტყვით. ჩვენ კიდე გვინდა რომ ეს განვავითაროთ და მხოლოდ მას შემდეგ შემოგთავაზოთ ფასიანი ვერსია. ჯერჯერობით შეგიძლიათ ლიმიტები არის, რასაკვირველია, იმიტომ რომ გამოთვლით რესურსი ძალიან ბევრი მეაქვს ამოკლებს და უბრალოდ ინფრასტრუქტურა რაცამრობოდათ გამოიყენოს წარმოიდგინოთ რაღაცა ასეულობით საათის არტოქა დაიწყოს ამდენს ვერ გაუძლებს ეს სისტემა რასაკვირველია, მაგრამ ჩვეულებრივი საქმიანობისთვის სრულიად საკმარისია ეს ლიმიტები ჩვენ დაგვევებით. იშვიათად რომ ვინმე მოგმართავს რომ გაგვიზარდეთ, შეგიძლიათ მოგმართოთ და გაგიზდით სანამ ფასიანი ვერსია გაგვიშვა. მადლობა. ბატონ დავით, შეუძლია რომ დასვა შეკითხვა. გისმენთ ბატონ დავით. მადლობა. მე ჩემი შვილის თიმსიდან სული და ბოდიშ გიხდით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის, მოწოდებული ინფორმაციისთვის და მე მინდა გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება ტრანსკრიპტების გაკეთების საკითხთან დაკავშირებით. ერთ-ერთი კურსის ფარგლებში ჩემმა სტუდენტებმა ჩაატარეს კვლევა, სადაც ჩაწერეს სიღრმისეული ინტერვიუები და სწორედ მათთვის იყო ეს პლატფორმა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აუდიო ჩანაწერები, როდესაც ატვირთეს, შესაბამისი ტრანსკრიპტები, ასე იგი, გაეკეთებინათ ამ პროგრამის მეშვეობით. თუმცა იმაზე დიდ იმედებს ამყარებდნენ ამ პლატფორმაზე და ცოტა იმედგაცრუებულები დაჩნდნენ იქიდან გამომდინარე, რომ არ იყო დასრულებული წინადადებები. და ანუ რეალურად აზრი, ესე იგი, ამ ტრანსკრიპტებიდან არ გამოდიოდა სრულყოფილად და ამის მიზეზი მეც ვფიქრობდი მათთან ერთად რა შეიძლება ყოფილიყო ის, რომ შეიძლება ატვირთულ ფაილებში ხმა არ ისმოდა რესპონდენტების სათანადოდ თუ აი სხვა რა შეიძლება ყოფილიყო იმის მიზეზი, რომ ტრანსკრიპტები არ იყო, ასე იგი, სრულყოფილი. თქვენ რას ფიქრობთ? ეხლა მიჭირს პასუხის გაცემა ნამდვილად. მოცულობაზე არ უნდა იყოს მოცულობა აუდიო ფაილის არ უნდა იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ესეთი კომპანია, რომელიც ყენებს ამ STT-ს, ყოველს რამდენი 1000 საათს აკეთებს და არ ვიცი, ეგ პრობლემა არ ყოფილა. და თუ არ შეწუხდებით, ძალიან დამავალებთ, თუ ჩვენ ვეძებთ ეგეთ შემთხვევებს, რომ აი ხა ეს რო წინადადება არ სრულდება, პირველად დაფიქსირდა ჩემში, რომ რაღაც სისტემური რამე შეიძლება იყოს და ძალიან დაგვავალებთ, თუ გამოგვიგზავნით ამ შემთხვევებს და აუცილებლად გავაანალიზებთ, ხო, ძალიან საინტერესო იქნება.
შეგვიძლია მომდევნო შეხვედრაზეც თუ გამოგვიგზავნით მომდევნო შეხვედრაზე უკვე გავლილი გვექნება ეს საკითხი და გეტყვით მიზეზი. აი ბატონო და ეხლა წეგან თქვენ ახსენეთ, რომ იქ უნდა პუნქტუაციის ნაწილში გაეაქტიურებინათ, ვთქვათ აი მძიმე წერტილი რაღაცა. შეიძლება ეხლა ვიფიქრე, რომ ეს ნაწილები არ ქონდათ ჩართული და ამახუ არ გამოიწვია ის, რომ 10 აბზაცია გამოყოფილი, ანუ ტექსტი კი. აი ამახუ არ დააბნიათ, თქო, იცით, აი, იმიტომ რომ ეხლა მე როდესაც მივეცი თქვენ ამ საიტის მისამართი, ხო? ესე დეტალურად არ ამიხსენ, ეხლა როგორ ჩვენ გვიხსნით თქვენ? და ამიტომ ვიფიქრე, რომ ეს სკილები ექნებოდა და თვითონ მიხვდებოდნენ. მაგრამ შეიძლება ეს იყო მიზეზი, ან მეორე ვარიანტია, რომ ზოგმა ფოკუს ჯგუფი ატვირთა, შეიძლება სისტემამ უკვე ხმები ვეღარ გაარჩია, ან ზოგის ხმები ისე აქტიურად არ შემოდიოდა. აი ეს ისინი ამაზე მეფიქრება, რომ იმიტომ რომ რეალურად შემდეგ მხოლოდ ციტირებისთვის შეძლეს ცალკეული ფრაგმენტების გამოყენება, მაგრამ აი მთლიანი შინაარსის გამოყენება ამ ტრანსკრიპტიდან ვერ შეძლეს. კი ბატონო, ერთ რამეს გაჩვენებთ. ხო, არა, ჩვენება რა თუნდა, იმას ძალიან უყურეთ როგორ არის აი ეს რო აგიხსნათ, უკეთ რო აგიხსნათ რა ხდება და აი სასვერი ნიშნების ფუნქციონალი რო გვაქვს, ხო, მაინც დაგანახეთ რომ ყველა მიცოდეთ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციონალია. ამის გარეშე ძალიან ძნელია ამ პროდუქტის გამოყენება, ძალიან ძნელია. ეს თუ არ ჩავერთეთ. ერთი წამით. აი ეს თუ არ ჩავერთეთ და რატომ? რომ speech to text-ის მიზანი არის ჩვენი წარმოთქმული ბგერები გადაიყვანოს ტექსტში. ეს არასდროს არ აქცევს ყურადღებას, პაუზებს და ასე შემდეგ, როგორც წინადადების გამყოფებს. იმიტომ რომ ჩვენი საუბრის დროს სინამდვილეში პაუზებს ვაკეთებთ სხვა ადგილას და მძიმეებს სხვა ადგილას. ხო, აი რომ დაუკვირდეთ, ხო, ძალიან საინტერესოა, რომ სრულიად სხვა წესებით მიმდინარეობს წერა და სრულიად სხვა წესებით საუბრობთ ჩვენ. და წარმოიდგინეთ, რომ თქვენ თუ არ ჩაურთეთ პუნქტუაცია, თუნდაც 5 ადამიანი რო საუბრობდეს, ყველას არანაირი გამოყოფის გარეშე იქნება სიტყვების თანმიმდევრობა, არც დასასრული იქნება, არც ბოლო. ეს სასვენი ნიშნების გარეშე. ხო, ვერ გამოიყენებ. ამიტომ ჩვენ რო შევამ, თუმცა speech to text-ი როგორც ამოცანა, ხო, ხელოვნური ინტელექტის ამოცანა ამას გულისხმობს. აი შემდეგ უკვე მეორე ამოცანა არის, როდესაც მოცემული გაქვს ტექსტი სასვენი ნიშნების გარეშე და ხელოვნურმა ინტელექტმა აქ ქართული ენის სინტაქსი არის სრულიად უძლური. არ არსებობს, არავის არ შეუქმნია ეს სისტემა, ძალიან ბევრი ვეძებე თეორიაშიც, იმაშიც, ამაშიც არ არსებობს. რომელიც თუ გინდა იყოს აი ეს ტექსტ რომ მოაცილოს სასვენი ნიშნები და მან იპოვოს წინადადების დასასრულები. ხო მივხვდით წერტილები რო დასვას. ამის თეორიაც კი არ არსებობს. ხო. აქ ეს იქნებოდა გადაუწყვეტელი ამოცანა, რომ არა ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც აქვს მილიარდობით სიტყვა და წინადადება გავლილი, დაჭერილი აქვს კანონზომიერებები და შემდეგ სვავს სასვენ ნიშნებს, ხო? ანუ ჩვენ როდესაც ამ პროდუქტს ვაწვდით კომპანიებს, რასაკვირველია, იმათ მიაქვთ ყოველთვის სასვენი ნიშნა, არაფერში არ ჭირდებათ იმათ სასვენი ნიშნების გარეშე. ანუ ეს ფუნქციონალი არის არსებით. ეხლა ჩვენ ახალ ვერსიაში რა გვექნება კიდევ მინდა გითხრათ, რომ როგორც გითხარით, მედიას ანალიზს ვაკეთებ, ძალიან საინტერესოა. ხო და მე წარმოიდგინეთ, თუ გნებავთ სასვენ ნიშნებს ვსვავთ. მაგრამ არის რესპონდენტი და წამყვანი, ხო? და ორივე საუბრობს და შენ გინდა შემდეგ ანალიზისთვის კეთებ ეს მედია მონიტორინგი, ხო? ანალიზი რო გამოიყენა, აი ამან და ამ პოლიტიკოსმა და ამ პიროვნებამ რა თქვა. შენ თუ არ განასხვავე ხმის ტემბრით, ეს
კითხვა დასვა წამყვანმა, ეს უპასუხა რესპონდენტმა. ხო, ის ტექსტიც გამოუყენებელია, ხო, ვინ შინაარსით ახლა ვინ დაждდება იმას და ვინ გააკეთებს და ახალ ვერსიაში გვექნება აი ეს ტექსტი, როდესაც ბევრი ადამიანი საუბრობს, იქნება დაყოფილი, მის ტემბრით განსხვავდება. ეხლა თქვა ისაუბრა ამ ერთმა ადამიანმა, შემდეგ ამან, შემდეგ ისევ პირველმა, შემდეგ ამან. და ესეც ახლა მე რატო ვთქვი, რომ ამ ვიზუალი მოსაწესრიგებელი გვაქვს. ესე არის ერთი პატარა ღილაკივით რაღაც. არა და ის არის ძალიან არსებითია. ისევე როგორც ეს ავტოკორექტი, ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ხო, აი ვამბობთ მაგალითად რომს ესე მოს გარკვევით არ ვამბობთ, ხო? მაგრამ უნდა დავწეროთ როს ხო არ დავწეროთ, უნდა დაიწეროს რომ. ეს ავტოკორექტიც არსებითია რა. და აი ამ ახალ ვერსიაში აი ეს ყველაფერი რაც არის არსებითი ჯერ ესეთი უფრო გაუმჯობესებული იქნება მისი ხარისხი. მაგრამ აი ეს ინსტრუმენტებიც იქნება უფრო ესე ვთქვათ გაგებადი და უკეთ ახსნილი, რომ ეს ყველაფერი ძალიან თითოეული ეს ფუნქციონალი ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ისევე როგორც ეს ხო, ეს შეგიძლიათ რომ პირდაპირ მიკროფონში ისაუბროთ, მაგრამ აი რომ უყურებთ სტატისტიკას, მინიმალურია ვინც მიკროფონში საუბრობს და ისე ატექსტებს. როგორც წესი, ან YouTube-დან არის მოპოვებული აუდიო, ან ვიდეო, ან სხდომის ჩანაწერი გაქვს უკვე ჩანაწერი და მე ატვირთავ და ასე შემდეგ. ეხლა ნუ ეს ამის უკან კიდევ ბევრი ფუნქციონალია, რაც აქვე გვაქვს აი გვერდზე ესე მოკრძალებით შეამოწმე ტექსტი. სპეციალური ტექსტის დაწერილი ტექსტი როგორც წესი საჭიროებს შესწორებას, იმიტომ რომ სუფთად არ საუბრობთ. აი მას პრინციპში სპეციალური ტექსტი მე შეიძლება ერთი ცალკე შეხვედრაც კი დაეთმოს, იმდენად დიდი პროდუქტია. მადლობა. ბატონ რატი მადლობა. რადგან გაზიარებულია ბატონ რატი ფანტელაძე ნინომ ქალბატონმა გთხოვათ რომ ეგებ თუ არის შესაძლებელი ატვირთული PDF-ის წაკითხვა როგორ შეიძლება რომ გვაჩვენოთო. თქვენ აი ამას გულისხმობთ? ხო, ანუ როგორ არის? არა, ამ წუთში თვითონ PDF-ის წამკითხველი არ გვაქვს გაკეთებული. ეს რომ ჩამოტვირთა, იმან რა ქვია, იცით როგორ არის? მოდი ახლა ამას უკეთ აგიხსნით. ესე იგი, უსინათლოები რას როგორ კითხულობენ, აი რატო იყო კრიტიკული აი ამ ფაილის გაკეთება. რომ უსინათლოებს აქვთ როგორ ქვია ლევან იმ პროდუქტს ყველას რო უყენია ლეპტოპში. ახლა გავიხსენებ NVDA არის ეკრანის წამკითხველი, რომელიც უყენიათ უსინათლოებს კომპიუტერებში, ანუ ისინი ენაგრამზე რასაკვირველია არ შედიან, როდესაც სხვადასხვა ბრაუზერებში მოძრაობენ და ასე შემდეგ. და იმ NVDA-ის აქვს ფუნქციონალები, მათ შორის PDF-ის წასაკითხად, რომელიც ჩვენ ახლა არ გვაქვს ჩაინტეგრირებული, მაგრამ ამასაც ვფიქრობთ. მიგახვედრეთ რას ვამბობ, ანუ მათ აქვს პროგრამა, რომლითაც სრულიად მოძრაობენ არა ენაგრამის გვერდზე, არამედ ყველგან და ესე ნაწილ კითხულობენ ამ PDF-ს. უბრალოდ ქართულის შემთხვევაში ვერაფრით ვერ მიყავდათ იმ ფორმატზე, რომ წაიკითხათ სახელმძღვანელო. თუმცა ეხლა გვერდი ეს მეკითხარით რეალურ ცხოვრებაში რა ხდება სტანდარტულად. თუმცა ყურეთ რა შეიძლება აი ამ კითხვის ქალბატონს რო უპასუხო.
თქვენ შეგიძლიათ რასაკვირველია თუ არ გამოიყენებთ იმ სტანდარტულ ინსტრუმენტს, რომელიცაც უსინათლოები იყენებთ, თქვენ რო ესე მონიშნოთ ეს ყველაფერი და გადმოიტანოთ, ხო? ეხლა მე გადმოვიტანე. ეხლა ეკრანი არის ბატონო. ბოდიში, ხო. კი ბატონო, ეხლა გაჩვენებთ ამ ოპერაციას ჩავატარეთ თქვენი თანდასწრებით. ძალიან შორიდან მოუვარეთ. თუ საუბარია იმაზე, რომ ამ გატექსტებულის როგორ წავაკითხოთ, ამას გაჩვენებთ. უბრალოდ მე მოგიყევით უსინათლოების, ასე ვთქვათ, პროცესი როგორია ამ PDF-ის საზოგადოდ PDF-ების დამუშავების. ეხლა გაჩვენებთ, ვთქვათ, ენაგრამის გამოყენებით კონკრეტულად ეს ამ შემთხვევაში რის გაკეთება შეიძლება. ხო, ესე იგი, ხედავთ ეკრანს? ხო. ხო, ანუ იყო ესეთი სურათი, ხო, არ იკითხება, ვერაფერს ვერ შვები, არ კოპირდება. გადავიყვანეთ ენაგრამის საშუალებით ეს გვერდი, ხო, მოვნიშნეთ რაღაც ნაწილი, ესპანეთის რაღაცა, ხო. დავაკოპირეთ, წავიღეთ ენაგრამში. ახლა ვყურებთ ესპანეთის მემკვიდრეობისთვის, აი შეხედეთ იმას შეხედეთ ესეც საინტერესოა. მას რა ქვია ოსიას ამომცნობს, აქ კიდე თავისი სიზუსტე. ეს როგორ არის დასკანერებული, ეს საუკეთესოდ დასკანერებული არის. ხედავთ როგორ სუსტად არის. აი ამ ტექსტს ისევ ენაგრამის დახმარება ჭირდება. ხედავ? ესპანეთი, მოდი გავასწოროთ ესპანეთი. ესპანეთი ფინანსები, ხო, ეს ფინანსებიც ესეთნაირად. ეს მაგრამ ამას რასაკვირველია ის ვერ შეასრულებს უსინათლო, უბრალოდ მოისმენს ამას მიახლოებით. მე ნახოთ როგორ მოისმენდა უსინათლო ამ კორექტირების გარეშე. თუმცა კორექტირების გაკეთება უსინათლოს თავისუფლად შეუძლია ამ ინსტრუმენტებით. ესე იგი, ჩვენ ესეთ სახეზე მივიყვანეთ და ეხლა გვინდა იმ ტექსტის აი ამის გახმოვანება. დავიღოთ. აი, გაკოტრება. ეხლა ხმარის მოთავტონ რადი. ბატონო, ხმარის მის? მაგრამ აღვიქვით მგონი, აიც როგორ ხდება პროცესი. ხო, ანუ დიახ, ანუ ეხლა მე გავასწორე ტექსტები, მაგრამ ეხლა ნახოთ, აი უშუალოდ რო გადაეტანა შეცდომებით, ხო? მაინც გაიგებდა უსინათლოს ესე აქვს ორი მიჩვეული. უბრალოდ ბრმად ავიღეთ, გადავიტანეთ ენაგრამში, ანუ PDF კონვერტაციის შემდეგ ეს და გავუშვით. ეხლა იტყვის ესპანეთი, მაგრამ ის მიხვდება რომ რაზეა საუბარი. დავაცადოთ ცოტა ხანი. ნახეთ ხო? კი ბატონო, რაღაც იმ თვალსაზრისით უპასუხეთ ამას. და ეხლა რატომ მოვაყოლე ახლა ის შესავალი, ახლა შესავალი გავუკეთე, რომ ისინი NVDA-ს იყენებენ და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ აი ეს ჩვენს extension-ში, რომელიც მართ წერს აკეთებს, ხო, აი ეს ფუნქციონალიც ჩავამატოთ. რომ ბრაუზერში არა მარტო ენაგრამის გვერდზე, სხვაგანაც შეეძლოს უსინათლოს ინფორმაციის წაკითხვა. ეხლა რა შეასრულა? გვაქვს დრო რომ ამის გიპასუხოთ ეს extension-ი რატომ არის თუ სხვა კითხვაზე გადავიდეთ. გისმენთ. კი, იცით რა შეასაკეთე გეტყვით. აი ეს პროგრამა, რომელსაც ისინი იყენებენ NVDA იყენებს რა განსხვავება იქნება, აი ჩვენ რატო გვინდა extension-ის გაკეთება, რომ
არა ენაგრამის აი მასში წამოიღო. ანუ extension-ი გვაქვს, მაგრამ როგორც გითხარით, მართლმწერის ფუნქციას ასრულებს, მაგრამ არ ახსრულებს text to speech-ის ფუნქციას და რატო გვინდა? იმიტომ რომ იმ NVDA-ს აქვს ძალიან დაბალი ხარისხის ქართული text to speech. საშინლად რობოტული ხმის. მე მაგალითად ძალიან მიჭირს იმის ხმის აღქმა. მე აღარ არის დრო მოგასმენინებთ როგორი დაბალი ხარისხის არის. და ჩვენ გვაქვს ახლა ეს ადამიანის ხო რასაც ისმენთ ეს არის ძალიან ახლოს ადამიანის ხმასთან. ტემბრი დამიტოვებია ცუდად და იმიტომ იყო ცოტა სპეციფიკური. ახლა გავუშვებ და სულთან შეულებია ბატონო რატი აი წინა შეხვედრაზეც მე დავსვი და ეხლა მაინც ვერ გავერკვიე მგონი ბოლომდე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჭირდება დააკოპიროს, რასაც ის ვერ მოახერხებს. არა, კოპირებას როგორ ვერ მოახერხებს? უსინათლო ადამიანი. კი, აი ყურეთ, არა, შეხედეთ, ახლა აი უსინათლო სქემა როგორი არის, უყურეთ. ის NVDA პროგრამა შეუძლია ტაბულაცია, მას მაუსი არ აქვს. დავიწყეთ მაუსი. უსინათლო მაუსს ვერ იყენებს. ის მხოლოდ ტაბულაციით მოძრაობს გვერდიდან გვერდზე. ამ პროგრამაში, ანუ ენაგრამში შემოდის თავისი პროგრამით. ორ პროგრამას იყენებს, ასე სწორედ აღუქვი ახლა მე ბატონად. არა, მოდი მოგიყვებით სწორად, რომ ანუ ის რას აკეთებს ჯერ, თქვათ, ენაგრამის გარეშე დღეს რას აკეთებს. ანუ ენაგრამის უყურეთ, ენაგრამის დამოუკიდებლად უпростоრად ენაგრამის text to speech-ის გამოუყენებლად თუ ის გააკეთებს ენაგრამის PDF-ით კონვერტაციას, მას თავისი არსებული ინსტრუმენტებით შეიძლება წაიკითხოს PDF. მაგრამ შეიძლება წაიკითხოს ძალიან დაბალი ხარისხით. ისეთი PDF-ი, რომელიც არის სურათებად გაკეთებული. თუ ენაგრამის PDF-ის კონვერტაციას არ გამოიყენებს, იმასაც ვერ წაიკითხავს. მაგრამ თუ გამოიყენებს ენაგრამის PDF-ის კონვერტორს, ხო? გამოიყენა, გარდაქმნა PDF ფაილი, ხო? გარდაქმნა მას შეუძლია უყურეთ, მას შეუძლია ახლა მე არ გამოვიყენებ იმას, რა ქვია, მაუსს. შეხედეთ, აი shift-ის გამოყენებით ისინი მოძრაობენ, აი შეხედეთ, ახლა მე shift-ს ვიყენებ. და ნიშნავენ მათთვის სასურველ ტექსტს. და შემდეგ აკეთებენ control copy-ს და შემდეგ აკეთებენ control v-ს ენაგრამის შესაბამის უბანზე. იცით რა აზრი მომივიდა ახლა, რომ ჩვენ გვყავს ძალიან აქტიური მოხმარებლები, უსინათლოები. და შეიძლება ერთ-ერთ შეხვედრაზე სწორედ მათ მოусმინოს რეალურად როგორ იყენებენ ამ ყველაფერს. საინტერესო იქნება ალბათ, რომ შემდეგ სხვა უსინათლოებისაც შეიძლება სასარგებლო აღმოჩნდეს ამ ინსტრუმენტების მიმოხილვა. უღმესი მადლობა ბატონ რატი. ერთ შეკითხვასაც დავსვავ, ანუ თუ არის ნაწილობრივ მოვისმინეთ და რა გეგმები აქვს ენაგრამს ამომავლად, თუ არის შესაძლებელიო რომ თარგმანი გაკეთდეს ენაგრამით, აი ამ კითხვას გვისვამს გაბნი კეთილი. თარგმანის ამოცანა არის ერთადერთი ამოცანა, რომელსაც ჩვენ არ ვაკეთებთ. იმიტომ რომ ძალიან რთული ამოცანაა და ძალიან სწრაფი ტემპით ვითარდება Google-ის Translate-ით, სხვა შორის ChatGPT-ს და Claude-ს და სხვა Gemini-ს კარგად თარგმნიან. იმათ ვერ დავეწევით და ვერ გავუსწრებთ, ასე რომ გირჩევდით რომ ის თარგმანის სისტემები გამოიყენოთ. და
ერთი შეკითხვაც მობილური API თუ აქვს ენაგრამს, თუ მხოლოდ კომპიუტერში შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. აი მობილური API გაკეთებული გქონდა და გვაქვს ეხლაც, მაგრამ არ გავაკეთეთ დიდი აქცენტი, ეხლა ამჯერად არ ფუნქციონირებს. თუმცა ეს Apple Store-ზე დადებული ეს პროცესი გავლილი გვაქვს, მაგრამ ჩვენი ვებგვერდი არის ადაპტირებული მობილურზე, საერთაშორისო ენაგრამის მოხმარების რო შეხედოთ, ტრაფიკს ხო 90%-ზე მეტი იყენებს მას მობილურის გამოყენება. ანუ სრულად ადაპტირებული, აი მობილურით რო შევხედეთ, ნახავთ რომ ეს გვერდები არ აილეწება, სრულად ადაპტირებულია მობილურთან. Android-ის და iOS-ის აპლიკაციები გქონდა გაკეთებული, ეხლაც ძევს მე მგონი Google Store-ზე და App Store-ზე, მაგრამ არ დავუწევდი ახლა ამ წუთში რომ ჩამოვტვირთოთ, იმიტომ რომ მათი upgrade უნდა გავაკეთოთ და რამდენიმე წლის წინ გავაკეთეთ უბრალოდ გვინდოდა რომ ამ კომპანიების აი აღიარების პროცესში რო ვიყავით რომ მათაც ვეღიარებინეთ და გაგვევლო ის გზა რომ App Store-ზე მოგვდარიყავთ. ჯერჯერობით გეგმავთ რომ ვებგვერდის upgrade მოხდეს აი ფუნქციონალებით რაც მოგიყევით და შემდეგ ამ აპლიკაციებსაც მივუბრუნდებით. თუმცა კიდევ ამბობ, ის აპლიკაციები, რასაც შეასრულებენ, ეს გვერდი მობილურისთვის არის სრულად ადაპტირებული, რომ იგივე ფუნქციონალი შეასრულოს. უბრალოდ იმ აპლიკაციებს აქვს თავისი უპირატესობა, არის რაღაც თვისებებით თულები, რომელიც ვებგვერდზე ძალიან ერთი ნაკლებად რთულად გაკეთებადია და იქ მარტივია. აი როცა მივალთ ამის აუცილებლობაზე, აუცილებლად განვაახლებთ ჩვენს აპლიკაციებს და შეგატყობინებთ. და ვამბობ სულ თქვი რომ ბოლო შეკითხვა, მაგრამ ერთიც ბატონ რატი გვეცნედება თქვენი გაშალეთ. უცხოეთიდან ჩვეულებრივ გვაქვს პროგრამასთან ცდომა თუ არა? გვეკითხება. ჩვეულებრივ შესაძლოა გამოიყენო. უღმესი მადლობა ლევანი, შევაწუხეთ ასე მარიამი, ალბათ კიდევ ბევრი შეკითხვა დარჩა, თუ სურვილი ექნებათ თქვენი შემოთავაზება ძალაშია და შესაძლებელი იქნება რომ კიდევ შევხვდეთ ერთმანეთს და ასეთი საინტერესო პლატფორმა კიდე კონკრეტულად განვიხილოთ. კი ბატონო. მე ეხლა თქვენ როგორ გითხრათ, აი თქვენ სფეროს და თეა აი მადლობა შენ და იმ საზოგადოებას ვინც აქ არის, ხო? თვლით ენაგრამის ყველაზე ერთგულ და აქტიურ მოხმარებლებად რა და ჩვენთვის სასარგებლო იქნება თქვენი კრიტიკის მოსმენა, ხო? იმიტომ რომ ეს არის ლაბორატორია, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ლაბორატორიაში და ძალიან გვაინტერესებს უკავშირი, ხო მივხვდით რას გულისხმობ. აი ეს არის ფიქრობთ რომ რამე არ მუშაობს და ეს მე რამე უხერხულობას შემიქმნის. მიხარია, როდესაც თქვენი მხრიდან აი ეს რაღაცა ისე კარგად არ მუშაობდა, ესე რომ გაგეკეთებინათ, ხომ არ ჯობდა. ეს არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ინფორმაცია, ვიცოდეთ რა. და აწვალეთ ენაგრამი, ანჭრიეთ და შეცდომები, პრობლემები გამოგვიგზავნეთ. ეს არ არის გათვლილი მარტო ქართულ ბაზარზე რა. ხო გითხარით თავიდან, გვინდა საერთაშორისო ბაზარზე გასვლა და რაც უფრო მეტი კრიტიკა იქნება, მეტი შეთავაზება იქნება, უფრო მაგრად გავალთ შემდეგ საერთაშორისო ბაზარზე. ჩვენი მიზანია რომ ეს აუცილებლად ბავშვებთან მივიტანოთ ვაყენებთ და გულწრფელი უკავშირიც მივიღოთ მათგან, აი ზუსტად თქვენ ბრძანებდით ახლა რომ არ დაგვიმალავენ, არაფერს პირდაპირ გვეტყვიათ. არაფერი არ დაგვიმალავთ. კი ბატონო. მესმე მადლობა ბატონი, შეხვედრამდე მადლობა ჩვენს მსმენელს ყურადღებისთვის. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა თეა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის.
დიდი მადლობა. კაიხარ. ნახვამდის. მადლობა ღამემშვიდობის. მომდის. ნახვამდის. მადლობა. ჯადებოდეთ მადლობა.